შედობის მოამბე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატებს ჯო ბაიდენსა და დონალდ ტრამპს შორის ტელედებატები გაიმართა. ეს პირველი შემთხვევაა ისტორიაში, როდესაც მოქმედი და ყოფილი პრეზიდენტები ერთმანეთს მილიონობით ამომრჩეულის წინაშე დაუპირისპირდნენ. განხილვის თემა იყო შიდა და საგარეო საკითხები, მიგრაცია, ეკონომიკა, უკრაინაში მიმდინარე ომი და ახლო აღმოსავლეთში შექმნილი ვითარება. თქვენ ახლა საშუალება გაქვთ ტელედებატები პირველი არხის ეთერში სრულად სინქრონული თარგმანით იხილოთ. We're live from Georgia. ჩვენ პირდაპირ ეთერში ვართ. ჯორჯიიდან ეს არის თავარი არენა. თეთრი სახლის თვის რბოლაში მიმდინარე პრეზიდენტი ყოფილ პრეზიდენტს შეერკინება დებატებში. მივესალმები ჩვენ მაყურებლებს ამერიკაში და მსოფლიოში სტუდიიდან ატლანტაში CNN-ის საპრეზიდენტო დებატები. დებატები ტრანსლაცია ხდება CNN-ის მიერ, CNN International-ის მიერ ხდება მისი პირდაპირი ტრანსლაცია. ეს არის ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი ჯო ბაიდენისა და ტრამპს შორის უმაღლესი თანამდებობის დასაკავებლად. 4 თვით ადრე სანამ არჩევნები ჩატარდება. დენა ვეში გახლავარ წამყვანი და I'm Jake Tapper. Jake Tapper, CNN-ის სამყვანე. Dana and I will come. მე და დენა დღეს განვახორციელებ მოდერაციას, რათა გავამართიოთ დებატები ორ კანდიდატ შორის, სანამ წარმოგიდგენ, გვინდა წესები გაგაცნოთ. მარცხენა მხარეს იქნება ეკრანისა ტრამპი და მარჯვნივ ბაიდენი. Each candidate will have თითოეულ კანდიდატს ექნება 2 წუთი კითხვაზე პასუხის გასაცემად. თითოეულს ექნება 1 წუთი პასუხისთვის და ჩაკითხვისთვის, ეს არის მოდერატორის დისკრეცია. ჩემი მიკროფონი იქნება ჩართული და როდესაც ოპონენტი გასცემს პასუხს, მიკროფონს გამორთავთ. და At the end of the debate each candidate დებატების ბოლოს თითოეული კანდიდატი მიიღებს 2 წუთს დასკვნითი განცხადებისთვის. დღეს აუდიტორია არ ყავს სტუდიაში. და დებართვა არ არსებობს იმისა, რომ მოხდეს კამპანიის წარმომადგენლებთან კონტაქტი და ეს წესები მიიღო ორივე გუნდმა. მივესალმებით 46-ე პრეზიდენტს ამერიკის შეერთებული შტატებისა ჯო ბაიდენს. საუმშვიდობისა დიდი მადლობა. მივესალმოთ 45-ე პრეზიდენტს ამერიკის შეერთებული შტატების დონალდ ტრამპს. Gentlemen, thanks so much for being here. ბატონო, დიდი მადლობა, რომ მომზადეთ, მოდი დავიწყოთ დებატები და დავიწყოთ იმ საკითხით, რომელიც არის შეშფოთების საკითხი ამორჩეულათვის. პრეზიდენტ ბაიდენ გაიზარდა პროდუქტების ფასი $100 ღირს ამჟამად, ღირდა $100 და ეხლა 120. საცხოვრებლის სახლები გაიზარდა 30%-ით, რაც ეტყვით იმ ამომრჩევლებს, რომლებიც ამბობენ, რომ უფრო ცუდად გზნობენ თავს თქვენი პრეზიდენტობის დროს, ვიდრე ტრამპის დროს. Pandemia many people were dying all he said was ძალიან ძიმეთ მიმდინარეობდა, ბევრი ადამიანი გარდაიცვალა, ეკონომიკის კოლაფსი მოხდა, არ იყოს სამუშაო, საშინელი მდგომარეობა იყო დასაქმებასთან დაკავშირებით. ჩვენ ვცდილობდით სიტუაცია აღვედგინა, აი ამის გაკეთება დავიწყეთ, 50,000 ახალი სამუშაო ადგილი შევქმნით და წარმოების სფეროში და მეტი უნდა გაკეთდეს. სამუშაო კლასის წარმომადგენლები, მუშათა კლასის წარმომადგენლები პრობლემებში არის, პრობლემები გააჩნიათ მათ. Price of eggs, the price of gas, the price of housing. ფასი, გაზის ფასი, საცხოვრებლის
ხელის და ასე შემდეგ. არის ჩვენი პრობლემები, რომლებიც უნდა მოვაგვაროთ. ჩვენ უნდა დავწიოთ საცხოვრებლის ფასი და ჩვენ ამჟამად we're in a situation სხვა სხვა მიზეზის გამო ვაძლევთ ამ პრობლემებს თუ შევხვდებით რა გაკეთა ჩემი ადმინისტრაციის დროთ ამის გაკეთება საერთოდ ვერ შეძლო ტრამპმა როდესაც წავიდა თანამდებობიდან ამის დაახლოებით გაკეთებაც ვერ შეძლო we brought down the price of prescription drugs which is a major მაგალითად რეცეპტით მისაღები დოკუმენტე მედიკამენტების თვალსაზრისით senior has to pay more than $200 for any drug or drugs they can include beginning next year in a situation that სიტუაცია make that available to everybody to all Americans ანუ ჩვენ ეს მედიკამენტები უნდა მივაწოდოთ ყველა ამერიკელს და ტრამპმა ეს პრობლემები ვერ მოაგვარა ჩვენ ქვეყნის ისტორიაში ყველაზე დიდი ეკონომიკა გაგვაჩნდა ყველა გაოცებული იყო სხვა ქვეყნები აკეთებდნენ ჩვენი მაგალითის გადმოღებას კოვიდის თვალსაზრისით ჩვენ დავხარჯებთ ისეთი ფონდები რომელმას ფაქტიურად მიგვიყვანა დიდ დეპრესიამდე მაგრამ როცა დასრულდა პანდემია ჩვენ მაქსიმალურად წინ მივდიოდით მაგრამ ჩვენ არ მივიღეთ ამის თვალსაზრისით შესაბამისი შეფასება მან ისეთი მანდატი შექმნა რაც იყო კატასტროფა ჩვენი ქვეყნისთვის მაგრამ ჩვენ ისეთი ქვეყანა შექმნით სადაც the only jobs he საქციო ბაზარი იყო გაცილებით უფრო მაღალი მისი პრობლემები მის მართლობის დროს პრობლემები შეიქმნა იმიგრანტებთან დაკავშირებით ინფლაცია კლავს ჩვენ ქვეყანას ძალიან დიდი მადლობა პრეზიდენტ ბაიდენ ჩვენ რა შეიძლება ყველაზე დიდი ეკონომიკის თვალსაზრისით you know the fact of the matter is that we plan our საქმე იმაშია რომ ჩვენ ვამაყობთ იმ სიტუაციით რომ ეკონომიკა არის ყველაზე დიდი მან თუმცა მან გაზარდა დეფიციტი იქ ერთადერთი პრეზიდენტია ჰუვერის შემდეგ სადაც რომლის მართლობის დროს დაიკარგა რაც შეიძლება ძალიან ბევრი სამუშაო როდესაც იგი იყო პრეზიდენტი ავღანეთში იღუპებოდა ხალხი არაფერი არ გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით we were this safe country და აღარ იყო იმის აკმა რომ ჩვენ ვიყავით უსაფრთხო ქვეყანა this decade that none any troops dying anywhere in the world მე ვარ პრეზიდენტი რომლის დროსაც არ იღუპება ჩვენი ჯარისკაცები მსოფლიოში როგორც მის დროს იღუპებოდა შემიძლია უპასუხო მე კითხავს დაგისვალ და მე შეგიძლია უპასუხო თქვენ გინდა 10%-იანი გადასახადი შემოიღოთ ექსპორტზე ფასებს არ აწევს ეს მრავალი ქვეყანა ჩვენ ეკონომიკას ანგრევდა როგორც არის ჩინეთი და ჩვენ უნდა გადაგვიხადონ თანხები მათ შეამცირონ ჩვენი დეფიციტი მაქსიმალურად ერთადერთი რაც სწორედ განაცხადა მან მე ყველაზე დავწიე ყველაზე მეტად გადასახადები ამიტომ შეიქმნა სამუშაო ადგილები სამუშაო ადგილების კი შემცირდა და მერე გაიზარდა მან განაცხადა რომ 9%-იანი ინფლაცია მიიღო მემკვიდრეობად ფაქტიურად არ მიუღია ინფლაცია მას და მისი ლიდერობის დროს ავარდა ინფლაციის მაჩვენებლების ზევით და ყველაზე უარესი ადმინისტრაცია იყო ეს ისტორიაში და რა შეეხება ავღანეთს მე ვაპირებდი გამოსვლას მაგრამ ღირსებით ავღანეთი ძალით და იგი გამოიქცა ავღანეთიდან და იყო ყველაზე შეურაცხყოფელი დღე ჩვენი ქვეყნის ცხოვრებაში უკანასკნელი წლების განმავლობაში თქვენი ადმინისტრაციის დროს ეროვნული ვალი გაიზარდა რეკორდულ მაჩვენებლამდე
While so far President Biden you've approved 8.3 trillion in new debt. გახლავთ ახალი აღებული ვალი და პრეზიდენტ ტრამპმა მიიღო 3.5 მილიარდი ტრილიონის ვალი აიღო ამ ტრილიონ დოლარის დეფიციტის თვალსაზრისით. რატომ უნდა გადაიხადონ კორპორაციებმა უფრო ნაკლები, იმიტომ რომ რასაც იხდიან ამჟამად, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი იყო საგადასახადო ბაზა COVID-ამდე, COVID-ის დროსაც უკეთესი იყო, მაგრამ როდესაც შევამციდეთ გადასახადები, როგორიცაა კორპორაციული გადასახადი 21%-ამდე შემცირდა 99-დან, ჩვენ უფრო მეტი შემოსავალი მივიღეთ ნაკლები გადასახადების და ტრილიონი დოლარი შემოიტანეს ჩვენ ქვეყანაში კომპანიებმა. And we were ready to start paying down კომპანიები მწინვალედ მუშაობდნენ და ჩვენ ლიკვიდურ ოქროს ვიყენებდით, გაზ, რომელიც ჩვენი იყო, ჩვენ დაგვარკვა COVID-მა, ჩვენ ბევრი რამე უნდა გამოგვესწორებინა, მე დაუტოვე მას მწინვალეს სიტუაცია, ყველაფრის ჩვენ მივეცით. More people ძალიან ბევრი მას უფრო მეტი ადამიანი გარდაიცვალა მისი ადმინისტრაციის დროს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ეს პრობლემა ძირითადად ჩვენ მოვაგვარეთ უფრო მეტი გარდაიცვალა მისი ადმინისტრაციის ვიდრე ჩემი ადმინისტრაციის დროს ამაზე არ უყვარდ ბევრს ადამიანს ლაპარაკი მაგრამ გაცილებით უფრო მეტი გარდაიცვალა მისი ადმინისტრაციის დროს მას საშინელი მანდატი ჰქონდა მანდატი ვაქცინასთან დაკავშირებით And he did a very poor job. Just ძალიან ცუდად იმუშავა. და გეტყვით, არამხოლოდ ცუდად იმუშავა თავის ქვეყანაში, არამედ სოფლიოში აღარ ხსენენ. პატივს არ ხსენენ ჩვენ ლიდერობას. ჩვენ როგორც მესამე სოფლიოს ქვეყანა გავხდით. ხდებოდა იარაღად გადაქცევა მისი პოლიტიკის და ოპონენტების წინააღმდეგ. მესამე სოფლიოს ქვეყანას დავენს გავსეთ, რატომ ისა მილიონობით ადამიანებს რომ ფსიქიატრიული და ციხეები და ფსიქიატრიული დაწესებულებები და ფსიქიატრიული დაწესებულებებიდან რატომ შემოდიან ჩვენ ქვეყანაში რა შეიძლება იმიგრაციას მეલે ვილაპარაკებთ და ეხლა ეროვნულ ვალზე პირველი ყველაზე დიდი კონდა მას ეროვნული ვალი ჩვენ 1000 მილიარდერი ყავდა ამერიკაში და რა სიტუაცია იყო რომ 8.2% გადაიხადეს მთელი საგადასახადო ფირფისა მათ და 500 მილიარდი დოლარი იქნა შეგროვებული 10 წლის განმავლობაში და ეს ისეთი საკითხები, როგორიც არის ბავშვზე ზრუნვა, მოხუცებულთა ზრუნვაზე, ჯანდაცვის სისტემის გაძლიერება, ჩვენ თითოეული ადამიანისთვის ქნიდით. Dealing with everything we have to do with look if we finally beat Medicare. Thank you President. Medicare და საბოლოოდ მივიღეთ Medicare. President Medicare. რა თქმა უნდა, მან მოკლა Medicare-ი, განადგურა Medicare-ი, იმიტომ რომ ყველა ეს ადამიანი, რომელიც შემოდის ქვეყანაში როგორც იმიგრანტი, იღებს სოციალურ უსაფრთხოების და დაცვის გადასახადებს Medicare-ის მომსახურებას მილიონობით ადამიანი შემოდის, ისინი იღებენ ამ დახმარებას, მან იგი მოსპობს სოციალურ დახმარებას Medicare-ს. და ეს არის მიუღებელი, ანუ რა მოუვიდა ჩვენ ქვეყანას ბოლო 4 წლის განმავლობაში. They cannot believe what happened. მეგობრებს, ჩვენ მეგობრებს არ ჯერა თუ რა მოუვიდა ამერიკას ამ წლებში, ჩვენ არ მოვწონოართ, არ ხსენენ პატიოს, ჩვენ მივეცით ყველაფერი, რაც გვინდოდა და ფიქრობენ, რომ ჩვენ სულელები ვარ. ანუ რასაც ვაკეთებ სხვა ქვეყნებისთვის, ვაკეთებ და ისინი არაფერს არ აკეთებენ ჩვენთვის და ამ ადამიანმა რაც გააკეთა, ეს გახლავთ კრიმინალური საქციელი. ნენა, ეს არის პირველი საპრეზიდენტო არჩევნები მას შემდეგ რაც რობი ვეიგის სარჩელზე უზენაესმა სასამართლომ უარი განაცხადა, ეხლა მიდის კიდევ ერთი განხილვა
You take credit for the decision to overturn Roe v. Wade, which returned the issue of abortion to the states. Sarcheli, tkuen dros iqo uarqopili. The federal government still plays a role in whether or not dabqebuli es procesi da kalebs unda kondet tu ara zdoma abortions. Abortis tabletebisadmi, romelits or mesame dis dros iqeneben. Ანუ უზენაესმა სასამართლომ დაამტკიცა ეს ფაქტი აბორტის ტაბლეტების მიღების თვალსაზრისით. მე ამას არ დავბლოკავ. 50 წარსულში ყავდა როვი ვეიდი და გამონაკლისი არ იყო დემოკრატები, ლიბერალები, კონსერვატორები, ყველას უნდოდა რელიგიურ ლიდერებს and they have to be in favor of ამ საკითხის მოგვარება and moving it back to the states. This is something that everybody უზენაეს სასამართლოს მოსამართლე გაუმწესე თანამდებობაზე და getting into other things, but every legal scholar throughout the world იურისტი სოფლიოში ყველაზე უფრო პატივცემული უნდოდათ რომ ეს უფლება ქონოდათ შტატებს და შტატები ახლა მუშაობენ ამაზე. ოჰაიოს თუ შევხედავთ იყო უფრო ლიბერალური ვიდრე ფიქრობდით. კანზასზე იგივეს გეტყვით. ტექსასში სიტუაცია განსხვავებულია, ფლორიდაში განსხვავებულია, მაგრამ საკუთარ გადაწყვეტილებებს იღებენ და ამჟამად შტატები აკონტროლებენ ამ საკითხს. რონალდ რეიგანი იყო გამონაკლისი მე ამის სამს და ჩვენ რა თქმა უნდა გამონაკლისებისა უნდა გვწამდეს ზოგ სამს, ზოგ არ სამს, მაგრამ მე მწამს გამონაკლისები. მაგალითად ინცესტისა და დედის სიცოცხლესთან მიმართებაში, მაგრამ ეს ეხება სხვა საკითხებს. ასევე პრობლემა, რომელიც მათ გააჩნიათ, ეს იყო რადიკალური. მათ შეუძლიათ ბავშვს წაართვან სიცოცხლე 8 თვის ბავშვის ნაყოფის, სკრატვის ნაყოფის. მაგას ვირჯინიის გუბერნატორი ამბობდა, რომ დავანებოთ ბავშვებს თავი. ეს რას ნიშნავს? რომ ბავშვები მოკლათ. ან ჩვენ უნდა დაუბრუნოთ ეს შტატებს და ქვეყანა ამ საკითხზე თანხდება უკვე და ეს არის ძალიან მაგარი რამ. ეს არის საშინელი რამ, რაც გააკეთეთ. And that's this idea that they're all, it's just ridiculous. Rasa tsatskhabe Trumpi sasatsiloa da we're in 6 weeks. What? You don't even know what you're praying. America's shertebuli shtatebi. And have him decide on what your circumstances. 6 კვირის განმავლობაში შეიძლება ადამიანმა ექიმთან ვერ მიაღწიოს, ვერ მივიდეს და ჩვენ უბრუნებთ სამოქალაქო უფლებებს თითოეულ შტატებს, თითოეულ შტატს. მან უნდა გაითვალისწინოს ახალგაზრდა ქალები, რომლებიც გარდაიცვალნენ. They talk about that, but here's the deal. Да, амбос რომ ემიგრანტები ძალიან ბევრ ადამიანებს კლავენ, მაგრამ როდესაც მათ აუპატიურებენ, მაგალითად it's just ridiculous. უახლოესი ნათესავები, აი იმას რასაც აცხადებს ტრამპი სასაცილოა. There have been many young women მრავალი ახალგაზრდა ქალი მოკლეს იგი იმ ადამიანებმა, რომელიც ამან შემოუშვა საზღვარზე. ყველაზე საშიში ადგილია ჩვენი საზღვარი მსოფლიოში. მან გახსნა ეს საზღვრები და მკვლელები შემოდიან ჩვენ ქვეყანაში, ისინი აუპატიურებენ კლავენ ქალებს. ეს საშინელება, რაც შეეხება აბორტის უფლებას, შტატების უფლებაა და შტატებს შეუძლიათ ხმა მისცენ. ეს ლიბერალური გადაწყვეტილება და ყველას ეს სურს დამფუძნებლების ჩათვლით, ამერიკის დამფუძნებლების ჩათვლით, რომ ცოდნოდათ ეს საკითხი რონალდ რეიგანს უნდოდა ამის შემოღება, ყველაფერი ყველას უნდოდა ამის შემოღება, ბევრ პრეზიდენტს უნდოდა ამის შემოღება, მეც მინდოდა და ეს მისცემს ხმის ხმის მიცემის უფლება აბორტთან დაკავშირებით. პრეზიდენტ ბაიდენ have no legal restrictions. არ გააჩნიათ იურიდიული შეზღუდვები. რა ეტაპზე ორსულობის შეიძლება აბორტი ჩაატაროს ქალმა? ანუ შეუძლიათ ქალმა შეწყვიტოს ორსულობა.
ვეიდის როლს უჭერვენ მხარს. Second time is between the doctor and an extreme situation. აქ არის ესეთი სიტუაცია, ქალი და ექიმი. ექიმი და ექსტრემალური სიტუაცია და ბოლო ქალი და შტატი. შტატის ურთიერთობა. ჩვენ პოლიტიკოსებმა არ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ქალის ჯანმრთელობაზე. სასაცილოა, პოლიტიკოსი არ უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას, ექიმი უნდა იღებდეს გადაწყვეტილებას, ესე უნდა მუშაობდეს. და ისევ და ისევ როვი ვეიდი ვახსენოთ აქ. შემიძლია მე 8 თვის შემდეგ წავართვა სიცოცხლე ბავშვს და დაბადების შემდეგ ამას აკეთებენ დემოკრატების მიერ მართული შტატები და მას სურს რომ ფაქტიურად ამოგლიჯოს მუცლიდან ბავშვი და მოკლას ბავშვი. არავის არ სურს მოხდეს ეს, არავის, არც დემოკრატს და არც რესპუბლიკელს. და ეს მართალი არ არის. და როვი ვეიდი ამას ამოატრიალებს, ასე ვთქვათ, ვინაიდან როდესაც ქალი არის საფრთხეში, მაშინ ეს არის ერთადერთი, ასე ვთქვათ, პირობა, რომელიც უნდა გავითვალისწინო და ეს არის წერტილი. როვი ვეიდის დროს გვიან შეუძლიათ აბორტი და შტატებს როგორც უნდათ ისე უნდა კეთებოდეს. მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის რადიკალური რაღაცა. თქვენ ხართ რადიკალურები, დემოკრატები. 51 წელი იურისტები ამბობდნენ ასე და 51 წლის სამუშაო ჩაიშალა, ვინაიდან ეს ადამიანი არის კონსერვატიული და ჰქონდა უფლება ამაზე გადაწყვეტილება მიიღო. რასიზავენ იცით, როდესაც მიიღებენ ძალაუფლებას, პირდაპირ გაგრძელავენ აბორტს, რაც არის ძალიან კონსერვატიული. მე ვეტოს დავადებდი და ის ხელს მოაწერდა. რაც შეეხება იმიგრაციას და საზღვრის უსაფრთხოებას, პრეზიდენტ ბაიდენი სამხრეთის საზღვარზე ძალიან დიდი რაოდენობა იმიგრანტები არის და ისეთ ქალაქებში, როგორც არის ჩიკაგო, უსაფრთხოების შესახებ შეშფოთება გაჩნდა. როგორ უნდა გადაწყვეტოთ ეს კრიზისი? ჩვენ ძალიან ბევრი ვეცადეთ შეთანხმების მისაღწევად. ჩვენ ბევრი ცვლილება გავაკეთეთ იმისათვის, რომ თავი აგვერიდებინა ისეთი პიროვნების შესაქმნელად, რომ მარტივად გადასულიყვნენ საზღვარს. სამესაზღვრეები მე მიჭერენ ხარს, ჩემს პოზიციას უჭერენ ხარს. ტრამპის დროს კი ის აცაკევებდა ბავშვებს მშობლებისგან, გალიებში სვავდა, საკნებში სვავდა, ოჯახებს აცალკევებდა, ანგრევდა. და მე როდესაც შევცვალე კანონი, მე ისეთი კანონი შემოვიტანე, სადაც შეიქმნა სიტუაცია, სადაც 50%-ით შემცირდა იმიგრაცია, როდესაც ის წავიდა ძალაუფლებისგან და მე გავაგზელებ აი ამ ინიციატივას. გავაძლიერებ სასაზღვრო ძალას და თავშესაფრების ოფიცრებს რაოდენობას. მე ვერ გავიგე რა თქვა. ჩვენ გვაქვს ყველაზე უსაფრთხო საზღვარი. თავი უნდა გაენებინა უბრალოდ. მან კი გადაწყვიტა გაეხსნა ჩვენი ქვეყანა ისეთი ხალხისთვის, რომლებიც მოდიან ციხეებიდან, ფსიქიატრიული ინსტიტუციებიდან. ტერორისტები, ყველაზე დიდი რაოდენობით ტერორისტი შემოდის ჩვენს ქვეყანაში, არა მხოლოდ სამხრეთ ამერიკიდან და ახლო აღმოსავლიდან, მთელი მსოფლიოდან შემოდიან. და ამ ადამიანმა ის დატოვა ღია. არ ჭირდებოდა კანონმდებლობა. მე მქონდა კანონმდებლობა ლობა და სადაც მე ვთქვი რომ უნდა დაგვეხურა საზღვარი. ჩემი პრეზიდენტობის დროს ჩვენ ყავდა სასაზღვრო სამსახური, რომლებიც მე მიჯერებდნენ და ის ამბობს რომ მე მიჯერენო მხარსო. ბატონო ბრენდო, აი მიპასუხეთ, ახლა ეს არის ყველაზე უსაფრთხო საზღვარი? ყველგან ადამიანები კვდებიან. დამთავრდა დრო. პრეზიდენტ ბაიდენ, ერთადერთი ტერორისტები, რომლებიც შემოდიან
საზღვარზე ალ-ქაიდას ტერორისტები იყვნენ, რომლებიც შემოვიდნენ მისი პრეზიდენტობის დროს და მოკლეს სამი ამერიკელი ჯარისკაცები. ეს არის ერთადერთი ტერორისტები. მე არ ვამბობ, რომ არ შემოდიან, მაგრამ ის რომ ამბობს, რომ ყველა ციხიდან შემოდის და ფსიქიატრიული ინსტიტუტებიდან, ამის მტკიცებულება არ არსებობს, ის სრულობს. პრეზიდენტო ბაიდენ გაუჩერდეთ იმიგრაციის თემაზე. ასევე ამბობთ, რომ სტატისტიკა, რომ ყველაზე დიდი დეპორტაცია არის სტატისტიკურად ამ წლებში. მათ შორის ისეთი ადამიანების, რომლებიც აწლეულებით ცხოვრობენ და ამერიკის შეერთებულ შტატებში აწლეულებით ცხოვრობენ და ისეთები, ვისაც მეუღლეები ყავთ. როდესაც ჩემი პრეზიდენტობის დროს მოკლეს ალ-ბაგდადი და სხვა ტერორისტები, მე ზუსტად ასე ვუდგებოდი ყველაფერს, საზღვარსაც ასე ვუდგებოდი. მან დაღუპა 100,000-ობით და 10,000-ობით ადამიანები. ის კლავს ჩვენს მოქალაქეებს ნიუ-იორკში, კალიფორნიაში, ყველა შტატში, ყველა კავშირის შტატებში. ყველგან არის საზღვარი პრაქტიკულად. ეს არის სულელური პოლიტიკა. ეს არის ხალხი, რომელიც შემოდის ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს მოქალაქეებს კლავენ. მე ამ უზახი ბაიდენის დანაშაულს და არა თქვათ იმიგრანტის დანაშაულს. და თქვენ კი აი თქვენს კი აი იკითხეთ სამი დღის უკან, რომ კალბატონი მოკლეს. მე დედამისს ველაპარაკე, სულ ახლა ხანს იყო ბანაშვილი. ეს არის საშინელება. An uncivilized country in ჩვენ პრაქტიკულად არაცივილიზირებული ქვეყანა გავხდით. მან გახსნა საზღვრები, ასეთი რაღაცა არსად არ ნახულა. ეს ადამიანები უნდა გავყაროთ სასწრაფოდ, ვინაიდან გაანადგურებენ ჩვენს ქვეყანას. შეხედეთ საცხოვრებელ, შეხედეთ ნიუ-იორკში ფუფუნებაში ცხოვრობენ, ხუთ ვარსკვლავიან სასტუმროში. ჩვენი ჯარი არ მოწონს ამ ადამიანს, ჩვენი მოქალაქეები არ მოწონს, არც ვეტერანები. ყველაზე მეტი მიმღებლობა მე მყავდა, მე მქონდა ვეტერანებში, ვინაიდან რამდენი რაღაცა დავამტკიცე, ჯოისი, რომელიც კონგრესში მივიღე, რამდენი რაღაცა დავამტკიცე და ამათმა თავი დაანებეს. Because he's done all these აღარ გააგრძელეს ეს პოლიტიკა. I think he did it just because I approved it, which is ბევრი რაღაცა გააუქმა კიდევაც. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კარგი მიმღებლობა იყო, ის აძლევს უფლებას ამ ადამიანებს, რომ შემოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში. Every single one. აბსოლუტურად ყველაფერი, რაც მათ თქვა, იყო ტყუილი. 1 million of them now have insurance and a family. შეთანხმების აქტი რომ მივიღე, მაშინ ყველაზე საუკეთესო სიტუაცია შევქმენი. ის სრულობს. ძალიან ბევრი რაღაცა მოვიცავი და ის კი ეწინა ამდეგება ამ ყველაფერს. მე ძალიან დიდ პატივისცემ ვეტერანებს, ჩემი შვილი იყო ერაყში 1 წლის განმავლობაში. და გლიობლასტომის დიაგნოზი დაუდგინეს. საფრანგეთში ვიყავი. I went to the World War 2 cemetery. მეორე მსოფლიო ომის დაღუპულთა სასაფლაოზეს ვიყავი. გენერალს შევხვდი და მითხრა, რომ არ მინდოდა ტრამპთან შეხვედრა. ვინაიდან თქვა, რომ ის წაგებული ადამიანი და დამარცხებული ადამიანი არის. ის ეს არ არის ასე. ძალიან ბევრი ჟურნალში წავიკითხე ეს ყველაფერი. მან ეს მოიფიქრა, რეკლამაც ნახე ამის შესახებ, შევატყობინე. 19 მოწმე მყავს, რომელიც იძახის, რომ ასეთ რაღაცა არ მითქვამს. მე ვითომ სასაფლაოზე ვიყავი და ამდენ ვეტერანს ველაპარაკებოდი, ეს არის მოგონილი რაღაცა. ისე არავინ უვლიდა ჯარისკაცებს, როგორც მე ვულიდი ჯარისკაცებს. 19 ადამიანი იძახის, რომ ასეთი რაღაცას მე არასდროს ვიტყოდი. ისევე როგორც მოიგონა რუსეთის შესახებ ამბები, 51 აგენტის შესახებ მოგონილი იყო ამბები. ეკონომისტები ამას ამტკიცებენ. Was Russia disinformation? It wasn't. ლეპტოპის ამბები იყო დეზინფორმაცია. ძალიან ბევრი ექსპერტი აღნიშნა ეს ყველაფერი. ეს მოიგონა. ზუსტად ასე მოიგონა, ის ამბავი თითქოს მე ვიღაცას დამარცხებული დაუძახე. That's number 1.
არა შენ ეს თქვი წერტილი ეს არის სიმართლე და ბოდიში რაზე უნდა მოგიხადო მე მაქვს ყველაზე მეტი ჯარისკაცებისთვის გაკეთებული ამერიკის ისტორიაში ერთადერთი პრეზიდენტი ვარ ეს არის ჩვენი მიზანი რომ მოუაროთ ჩვენს ჯარისკაცებს როდესაც დაბრუნდებიან როდესაც ოჯახებში დაბრუნდებიან ზუსტად ამას აკეთებს ვიეა ამ წამს ახლა დაუბრუნდეთ საგარეო პოლიტიკის თემა მინდა დავიწყო რუსეთის უკრაინის წინააღმდეგ ომი შესახებ საუბარი რომელიც 2022 წელს დაიწყო პრეზიდენტი პუტინი იძახის აცხადებს რომ გააჩერებს ამ ომს თუკი უკრაინა Are Putin's terms acceptable? Miatoebs strafvas NATO-sken da daabrunebs im territoriebs Rusets. Anekserebuli romelits aris. Britanin. Britanin. That we've ever had. Mati azrit is aris qualaze susti. They like me more than just about any of them. And that's based on every single bit of information. As far as Russia and Ukraine, we had a real president, the president of Ukraine, Russia's ambassador, whom qualades, is that president, რომელსაც პატივცემს პუტინი. ის ვერ გაბედავდა თავდასხმას. You know they talk about numbers, you can double those numbers, maybe triple those numbers. ვერიან შესახებ, შეიძლება გავამრავლოთ 2-ზე, 3-ზე. არაფერი გაუკეთებია რამის გასაჩერებლად, მე მგონი, ხელი შეუწყო რუსეთს თავდასხმაში. ავღანეთში რაც გააკეთა ეს იყო ყველაზე სასირცხვილო მომენტი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. პუტინმა დაინახა ეს, დაინახა ინკომპეტენცია. მან უნდა გააგდოს ის გენერლები, ის გენერლები რომელზეც საუბრობდა. არც ერთი გენერალი არ გაუთავისუფლებია ყველაზე სასირცხვილო მომენტისთვის ამერიკის ისტორიაში. ავღანეთში დავტოვეთ ტრილიონობით აღჭურვილობა, 39 ჩვენი ჯარისკაცი დაიღუპა მის გამო, ძალიან ბევრი მოქალაქე დავტოვეთ და როდესაც პუტინმა ეს დაინახა, მან იფიქრა, რატომაც არა. განსხვავება იმაში არის, ჩემსა და მას შორის, რომ ის ვერ გაბედავდა უკრაინაზე თავდასხმას, ისევე როგორც ისრაელი. ისრაელსაც არ მოხდებოდა თავდასხმა, ვინაიდან ირანს არ ჰქონდა ფული, ისინი ბანკროტები იყვნენ, არ ჰქონდათ ფული იმისათვის, რომ ჰამასი დაეფინანსებინათ. არაფრისთვის არ ჰქონდა ფული, იმიტომაც არ იყო ტერორიზმი ჩემი ადმინისტრაციის მმართველობის დროს. ახლა კი მთელ მსოფლიოს ცეცხლა უკიდია მისი პრეზიდენტობის დროს. ასეთი სისულელე არ გამიგია ჩემს ცხოვრებაში. ირანს რაც შეეხება, ირანმა განახორციელა თავდასხმა ამერიკელ ჯარისკაცებზე. და მან არაფერი არ გააკეთა, ეს მისი პრეზიდენტობის დროს მოხდა. მან თქვა, რომ ეს იყო თავის ტკივილი. შვიდი თავის ტკივილი, არაფერი არ გაუკეთებია, როდესაც ბაზაზე თავდასხმა განახორციელდა. ჩვენ ავღანეთიდან 2000 ამერიკელი მოქალაქე გამოვიყვანეთ. მესამე პუნქტი. თუკი შევხედავთ, რა გააკეთა ტრამპმა უკრაინაში. მან უთხრა პუტინს, რომ რაც გინდა ის გააკეთეო. უთხრა, რომ რაც გინდა ის გააკეთაო. გახსოვთ, რას ამბობდა? 5 დღეში ავიღებთ კიევს, ვინაიდან ეს იყო საბჭოთა კავშირის ნაწილიო. მისი გაცოცხლება უნდა. მაგრამ ისინი ამას ვერ გააკეთებენ. ახლა ათასობით ჯარისკაცი ყავთ დაკარგული. პრეზიდენტ ტრამპ, დაგიბრუნდები თქვენს მინდა ჩემს თავდაპირველ კითხვას დაუბრუნდეთ. პუტინის პირობები მისაღებია თქვენთვის? არა, არანაირად არ არის მისაღები, მაგრამ ეს ომი არ უნდა დაწყებულიყო. 200 მილიარდი გასა უკვე უკრაინაში. 200 მილიარდი არის ჩადებული. ასეთი რაღაცა არ მომხდარა. ზელენსკი ჩამოდის ჩვენს ქვეყანაში და 6 მილიარდით მიდის უკან. ის არის ყველაზე კარგი გაყიდვების წარმომადგენელი. ფული, რომელსაც ხარჯავთ ამ ომზე, არ უნდა დავხარჯოთ. იმდენიდან ეს ომი არ უნდა მომხდარიყო. მე ამ ომს მოვაგვარებდი პუტინსა და ზელენსკის შორის. როდესაც პრეზიდენტი გავხდები, იანვარშივე დავასრულებ
ამომს. ეს ხალხი არ უნდა იღუპებოდეს. ეს არის სისულელე. ეს არის პირველი რამ, რასაც გავაკეთებ, როდესაც პრეზიდენტი გავხდები. ფაქტი იმაში არის, რომ პუტინი არის ომის დამნაშავე. მათასობით ადამიანი ყავს მოკული. და ერთი რამ ზუსტად ვიცით. მათ უნდა საბჭოთა იმპერიის დაბრუნება. ამიტომაც უნდა უკრაინის ნაწილის ანექსირება და როგორ ფიქრობთ, გაჩერდება უკრაინა რომ აიღოს, გაჩერდება? პოლონეს რა მოუვა, ბელარუსს რა მოუვა? რა მოუვა ნატოს წევრ ქვეყნებს? აღმოვაჩინთ, რაც მოხდება. ვინაიდან უკვე ვისმენთ მის განცხადებებს? და აქ, შეერთებული შტატებიდან ჩვენ ცდილობთ შეიარაღება მივცეთ უკრაინას. ნატოს წევრი ქვეყნები ცდილობენ შეიარაღება მისცენ, ვინაიდან გვინდა რომ ის გახდეს ნატოს წევრი და გაძლიერებული ნატოს წევრი უჭირდება. როდესაც ჰამასმა განახორციელა თავდასხმა ისრაელზე, ათასობით ადამიანი რომ მოკლა და ათასობით Israel's response has რომ წამოიყვანა ჰუმანიტარული კრიზისი გაზაში რომ შეიქმნა, გაზას სექტორში. თქვენ რამდენიმე შეთავაზება გააკეთეთ ამ კონფლიქტის რეზოლუციისთვის, მაგრამ ისრაელი მაინც აგრძელებს თავის სამხედრო ოპერაციებს და კრიზისი გრძელდება. როგორ დაასრულებდით ამ ომს? ორი წუთი გაქვთ. პირველ რიგში გაეროს უსაფრთხოების საბჭო G7-დან ყველა მხარე დაუჭირა ჩემს შეთავაზებას. ორ სტადიად არის დაყოფილი ეს. პირველი სტადია, ძევლები უნდა გავცვალოთ და ცეცხლის შეწყვეტას ხელშეკრულებას უნდა მოაწერონ ხელი. მაგრამ ომის გაგრძელება ჰამას სურს. ჩვენ მთელი ძალისხმევით ვცდილობთ რომ გავაჩეროთ ისინი. Was 2000 pound bombs they don't Israel she 2000 ფუნტიანი ბომბები არ მივეცით, მაგრამ სხვა შეიარაღებას ვაძლევთ, ნებისმიერი სახის შეიარაღება რომელიც ჭირდება. მე ვარ ერთადერთი ადამიანი რომელმაც დავიცავი ისრაელი. ირანმა რომ განახორციელა ბალისტიკური რაკეტები თავდასხმა ისრაელზე, ჩვენ ჩამოვაგდეთ ეს რაკეტები და დავიცავით ხალხი. ჰამას არ უნდა მივცეთ უფლება, რომ გააგრძელოს თავისი საქმიანობა. ზუსტად ისე უნდა მოვექცეთ ჰამას, როგორც ბინ ლადენს მოვექცეთ. ისინი ახლა დასასტუმრებელი არიან და ისინი უნდა გავანადგუროთ, მაგრამ ხილად უნდა მოვიქცეთ ისეთ შეიარაღებასთან, რომელიცაც შეუძლია მოქალაქეების დაზიანება. მთელი ოკეანე კვაცალკევებს. ევროპის ქვეყნები რომ ავიღოთ, 100 მილიარდით ნაკლები აქვთ ჩვენზე დახარჯული. რატო არ ეუნებით იგივეს? ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ ტრამპმა ყველაზე შესანიშნავი სამუშაო შეასრულა. ვინაიდან მე ჩავადებინე ფული ამ ქვეყნებს. ეს ამას არ აკეთებს. უნდა სთხოვოს ამ ქვეყნებს რომ დახარჯონ ფული. 100 მილიარდით მეტი გვაქვს დახარული. ჩვენ ეს უნდა მოთხოვოთ, რაც შეეცხება ისრაელს და ჰამას. ისრაელს უნდა გაგრძელება, ის ამბობს რომ ჰამას უნდა გაგრძელება. ეს ასე არ არის. ისრაელს უნდა ამის გაგრძელება. ამას უნდა რომ მისცეს ამის შესაძლებლობა, რომ ისრაელი შევიდეს და დაასრულოს საქმე. This is a guy who wants to მისთვის არის ეს გასაღრელი. ეს არის ადამიანი, რომელსაც ნატო და უნდა წასვლა. გაჩერდები ნატოში, ამას ნატოსთან გასვლა უნდა. კი, დიდი ოკეანე არის ჩვენს შორის, მაგრამ შეიძლება თავი და შეიძლება კი არა, უნდა ავარიდოთ თავი ომს ევროპაში. მესამე მუხლის ხელშეკრულება, მეხუთე მუხლის ხელშეკრულება გვაქვს ამ ქვეყნებთან.
და მას უნდა რომ პუტინს მისცეს შესაძლებლობა აკონტროლოს უკრაინა. რომ შეიყვანოს ჯარება, არ იცის რა ზლაპარაკობს. 50 სხვა ქვეყანა უჭერს ხარს უკრაინას, მათ შორის სამხრეთ კორეა და იაპონია, ვინაიდან მათ ესმით. ამას ძალიან დიდი საფრთხე მოაქვს. სოფლიო შიდობისთვის, ეს ევროპაში არ გაჩერდება. პრეზიდენტ ტრამპი პალესტინური სახელმწიფოს დაუჭერთ მხარს იმისათვის, რომ შიდობა იყოს რეგიონში. რაში არის ისეთი პრობლემა? ჩვენ ხარდავთ მთლიანად ფულს. ჩვენ სავაჭრო ხელშეკრულებები გვაქვს ევროპის ქვეყნებთან. ერთად რომ ავიღოთ მათი ეკონომიკა, თითქმის შეერთებული შტატების ტოლი არის. ჩვენ მათი მანქანები, მათი სოფლის მეურნეობის პროდუქტები, მათი სურსათი უნდა ვიყიდოთ, მაგრამ მათი გმირის გაკეთება არ უნდათ, ამათ არ უნდათ ფულის გატახტა. ერთადერთი მიზეზი, რატომაც უნდათ ნატოში გაჩერება, არის იმიტომ, რომ დახარჯოს ასობით მილიარდობით ფული. და მე კი ვიძახი რომ არ დაუჭერ მხარს თუ არ უნდათ ფულის გადახდა. საიდუმლო შეხვედრაზე 28 ქვეყნის შეხვედრაზე კითხე ქვეყნებს. მინდათ რომ დაგიცვათ, უნდა გადაიხადოთ. მაშინ ფული უნდა გადაიხადოთ. და მილიარდობით დოლარი შემოვიდა და ახლა ისევ იგივე პოზიციაში ვართ. ჩვენ ყველას გადასახადებს ვუძღით. ახლა კი იანვარზე კი უნდა გითხოთ. 2021 წლის იანვარზე. ზოგიერთ შეჩერება უნდოდა საარჩევნო კოლეგიის ხმების დათვაში. What do you say to voters who believe that you violated that through your actions and inaction on January 6th and worry that you'll do it again? ხარდამჭერებს believe that and let me tell you about რომლებიც არ დაგუმეთ ასე ვქო. We had a great boy. 6 ianuars. Nobody coming through, very few. კარგი საზღვარი ქონდა. 6 ianuars. იყო დაცული საზღვარი არავინ არ შემოდიოდა. ენერგო დამოუკიდებლები ვიყავით. 6 ianuars. Respected all over the world. ყველა ცემდა პატივს სოფლიოში ჩვენ 6 იანვარს და როცა იგი მოვიდა ხელისუფლებაში ყველაფერი დაუკარგეთ, სულელები გაუხდით. ამერიკას რა მოუვიდა, ეს არის მისი რეპუტაცია, რომელიც საშინელ მდგომარეობაში ამ კაცის ხელმძღვანელობის თვალსაზრისით, როდესაც იგი მან პოლიტიკურ ოპონენტების წინააღმდეგ ისეთ რიტორიკას იყენებს, როგორც რომელიც იარაღად აქცია. თქვენ დარღვიეთ კონსტიტუციური კონსტიტუცია თქვენი ქმედებითა და არქმედებებით. მე ამ კითხვას გიმეორებ. მე არავისთვის არაფერი არ მითხოს და ნენსი პელოსი აბორჩევლებისთვის ნენსი ლოსიმ რომელიც იყო თავის ქალიშოთან მიმართვაში, რომელიც იყო რეჟისორი, იგი ამბობდა რომ მე ვიყავი პასუხისგებელია ალთვალსაზრისით. მე in writing, by the way, the mayor in writing turned it down, the mayor of DC, they turned it down. I offered 10,000 because 10000 ჯარისკაცი შევთავაზე და მათ უარი უთხრეს. მე მითხრეს რომ გამოსულიყავი სიტყვით. ყველა ამბობდა რომ იქნებოდნენ 6 იანვარს იქ და მე ვთქვი, იცი რა, ძალიან ბევრი ადამიანი შემოდის. თქვენ შეგიძლიათ იგზნოთ ეს და National Guard or whatever. ეროვნული გვარდიის თვალსაზრისით რა მოხდება და მე შევთავაზე ეროვნული გვარდიის გადაწყვეტილება და მან უარი განაცხადა ნენსი პელოსი. მისმა ქალიშვილმა ფაქტიურად იგი გამოიყვანა როგორც მატყუარა და მან თქვა რომ ნენსი პელოსიმ რომ იგი იღებს სრულ პასუხისგებლობას 6 იანვარზე. ყველამ უნდა აგოს პასუხი 6 იანვრისთვის. 3 საათი მას ეხვეწებოდა მისი ვიცე პრეზიდენტი და კოლეგები, რაღაცა გაეკეთებინა, რომ დაესრულებინა ეს შეტევა. And great patrons of America. In fact, ფაქტიურად forgive them for what they've done. They've been convicted, he says, he wants to commute their sentences. უნდოდა დაპატიმრებულები გამოეშვა, ფაქტიურად შემსუბუქებინა მათი სასჯელი და they said no, this guy is responsible for doing what was done. He
განკეთებული იქნა განცხადება სასამართლოში, რომ ეს ადამიანი არის დამნაშავე. მისი მხარდამჭერები უნდა იყვნენ ციხეში. იგი Thank you President Biden. President. Ну შეიძლება და ეს ყოფილიყო. დიდი სისხლის გზა გამოიწვია მას. You ought to be ashamed of yourself. როდესაც you've destroyed იმ ადამიანებს, როდესაც ანადგურებდი ადამიანებს, ანადგურებდით ადამიანებს სიცოცხლეს. როდესაც დარწმა იყო პორტლენდზე და ბევრ სხვა ქალაქებზე, მინეაპოლისზე, მინესოტაში, როდესაც განადგურდა ფაქტიურად ამ ქალაქის ნაწილები, ფაქტიურად სიეტლში შეიყვანეს ეროვნული გვარდია და What he said about this whole subject is so off. Peacefully patriotic. One other thing. The unselect committee, which is არჩეული კომიტეტი, არჩეული კომიტეტი, ეს არის საშინელი რესპუბლიკელებისგან შემდგარი და დემოკრატებისგან. Ორი ორი რესპუბლიკელი იყო და დანჩი დემოკრატები მათ საშალეს ეს ინფორმაცია იცოდნენ რომ ჩვენ მართლები ვიყავით ამისთვის ციხეში უნდა ჩადგნენ რესპუბლიკელს რო გაეკეთებინა ეს მე ჩავსვავდი ციხეში იგი უნდა წასულიყო ციხეში ანუ დამნაშავე არის ის ადამიანი ვისაც ეხლა უყურებ ანუ რასაც ამბობს არ არის მართალი ფაქტი იმაშია რომ მისი ძალისხმევა არსებობდა რომ არ შეწყვიტა ი პროცესები რომელიც კაპიტოლის ბორძზე მიდიოდა იდეა რომ არავინ არ მოუკლავთ ეს არ არის ფასეული იდეა მაგრამ ხო დაამტრიეს ყველაფერი დაამტრიეს ფანჯრები მაგიდები რა ეს ხალხი პატრიოტები იყვნენ და როდესაც ჰქონდა დებატები ჩვენ მე თქვა მე უთხარიო ჩემ დამხმარებ და ჩემ ხარდაჭერებსო რომ არ წასულიყვნენ და თქვენ არ გმობთ იმ ადამიანებს რომლებიც კაპიტოლის ბურჯზე შეიჭრნენ პრეზიდენტ ტრამპს შემდეგი კითხვისთვის ერთოს გაძლევ მას შემდეგ რაც თქვენ ბრალი დაგედოთ 22 ეპიზოდში დანაშაულის თქვენ ამბობთ რომ თუ აგირჩევენ და თქვენ ამბობთ რომ 6 იანვრის კომიტეტის წევრების ციხეში თქვენ გაქრა უფლება პოლიტიკურ ოპონენტებს დევნა განახორციელოთ და ეხლა ფაქტიურად ჩემი თუ მე ლაპარაკო იმაზე რომ დამნაშავე უნდა ციხეში იჯდეს მისი შვილი მისი შვილზე ბრალი წაყენებული იგია დამნაშავე The statute of limitations lapse on the most important thing. Да, გასულია ხანდაზმულობის ვადა მნიშვნელოვან საკითხებზე. მისი შვილი უნდა იდეს ციხეში. მან საშინელი რაღაცები გააკეთა. Telling the Ukrainian საზღვარზე უკრაინელებს ეუბნეოდა რომ მილიარდ დოლარს უშოვით თუ შეცვლით პროკურორს. That's quid pro quo. That We're not going to do anything. We're not going to give you $1 billion. მილიარდს დოლარს არ მოგცემ თუ არ შეცვლით პროკურორს. ეს ადამიანი არის დამნაშავე. თქვენ გაგიმართლათ მე არაფერი არ სუდი არ გამეკეთებია. მე კონდა აწყობილი სისტემა. პრეზიდენტო ბაიდენ თქვენ თქვით რომ You want to respond go ahead. I'll give you a minute to respond. თუ მოგცემ პასუხისთვის. იდეა რომ მე რაღაცა გავაკეთე არის აღმაშფოთებელი ეს არის ნომერ პირველი ეს არის ყვილი შეგიძლიათ დევნა განახორციელოთ ამერიკელების წინააღმდეგ როცა პრეზიდენტი ხართ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი არც ერთ პრეზიდენტს ისტორიაში არ უთქვავს ესეთი რამ მე ის დანაშაულები რომლებიც თქვენ რომელზეც თქვენ წაგეყენებათ როდესაც ქალები სექსუალურ შევიწროებას ახორციელებდნენ, როდესაც ურთიერთობა ჰქონდათ პორნო ვარსკვლავთან, როდესაც თქვენი ცოლი იყო ორსულად, საერთოდ რაზე მელაპარაკები? მე არ გქონია სქესობრივი ურთიერთობები პორნო ვარსკვლავთან, პორნო ვარსკვლავთან. DOJ into the Manhattan DA's office to start that case. That case is going to be a big one.
დანიშნეს პროკურორი, რომ დაწამოეწყო ეს საქმე, საშინელი მოსამართლე იყო ფაქტიურად დემოკრატი, პროკურორები იყვნენ მაღალი რანგის დემოკრატები, დანიშნულები, როგორც სამოქალაქო, ასევე სისხლის სამართლის სფეროში. იგი ახორციელებს დევნას პოლიტიკური ოპონენტების წინააღმდეგ და როდესაც საზოგადოება დაინახა რა ხდებოდა ამ სისხლის სამართლის საქმეებში, ამ სასამართლო საქმეებში, და თქვენ more money in the last 2 weeks that than we've ever taken in the history of any campaign, მილიონი ამერიკელი, რომელიც სავარაუდოდ მის ხმას პრეზიდენტ ტრამპს დემოკრატიის წინააღმდეგ მისცემენ ხმას, რომ იცოდნენ რა გააკეთა. კი ბატონო, და კიდე უფრო მეტი მეც უნდა მოველოდოთ. მე არ ვიცი რას გააკეთებს საჯულები მის საკითხზე, მაგრამ იგი ამბობს, რომ მე ვიღაცასთან ანგარიშის გასწორებას ვახორციელებ და I said I wasn't going to run again until I saw what happened in Charlottesville, Virginia. People coming out of the woods carrying swastikas on torches and singing the same anti-Semitic bio they sang when back in Germany. And what did როდესაც ახალგაზრდა ქალი მოკლეს, მე ველაპარაკებოდი მის დედას. What do you think of those people? და კითხე, რას ფიქრობთ ამ ადამიანებზე, რომლებაც მოკლეს იგი? American president whatever say როდესაც ამერიკელი პრეზიდენტი ამბობს, რომ ფაქტიურად ნაცისტები გამოჩნდნენ არენაზე სვასტიკებით, this is a guy who says Hitler's done, ქუჩაში გამოდიან ისინი და good things Hitler's done, that's what he said. I am a symbol figure. I am ადამიანს არ გააჩნია საერთო შეგზება ამერიკის დემოკრატიის. თქვენ ორივე იცით, რომ because when you see the sentence it said 100% exoneration. So he just keeps it going. He says he ran because of Charlottesville. He didn't run because of Charlottesville. იგი აცხადებს ყველაფერს, ის იყო შარსვილში, ეს არის მისი ბოლო შანსი. იგი არ არის მორგებული პრეზიდენტის თანამდებობისთვის, მას სურს გაამართლოს თავისი პრეზიდენტობა. კითხვის გარეშე ყველაზე უარესი პრეზიდენტობა იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ჩვენ არ უნდა მიქონდეს საერთო დებატები ამაზე, სადებატე არაფერი არ არის. იგი შარსვილის, მან მოიგონა შარსვილის ისტორია და მამას ფარდა ახადებს ყველგან და აბსოლუტურად ფარდა იყო ახლელი, ეს არის სისულელე იცის ამის შესახებ და იგი იყენებდა ჩარტვილის ისტორიას იმისთვის, რომ გენჭი ეყარა. And the idea that და იდეა იმასთან დაკავშირებით, რომ მე კენჭი ვიყარე იმისთვის, რომ იგი არ ყოფილიყო არჩეული. Carrying those woods, carrying those torches that he didn't deserve to be president. იმ თამების და იმ პრობლემების გარეშე იგი არ იმსახურებდა, პრობლემთან გამომდინარე იგი არ იმსახურებდა, რომ ყოფილიყო პრეზიდენტი. ჩვენ ხომ ნახეთ 6 იანვარს, როგორ ამტროდნენ კაპიტოლს. მისი საკუთარი ვიცე-პრეზიდენტი კი არ უჭერდა მხარს. მისი მხარდამჭერები არ უჭერდნენ. რატომ? იმიტომ რომ იციან კარგად ვინ არის, მასთან ერთად იმუშაობდნენ.